დილა მშვიდობისა. Წერალთა სახლში დალი ფანჯიკიძისადმი მიძღვნილი კრებულის სახელწოდებით თარგმანი, როგორც შემოქმედება პრეზენტაცია გაიმართა. წიგნში თავმოყრილია წერილები დალი ფანჯიკიძის თარგმნელობითი სამეცნიერო და პედაგოგიური მოღვაწეობის შესახებ. ავტორთა შორის არიან ლევან ბერძენიშვილი, გიორგი ლობჯანიძე, თამთა მელაშვილი, ლევან ცაგარელი და კიდევ სხვა ავტორები. პრეზენტაციაზე წიგნის შესახებ დალი ფანჯიკიძის შვილმა მაია ფანჯიკიძემ და მთარგმნელმა ხათუნა ცხადაძემ ისაუბრეს. დღევანდელი საღამო ჩემთვის რომ ემოციურად მნიშვნელოვანია, გასაგებია დედაჩემზე ლაპარაკი, მაგრამ რო განვაზოგადო, რომ კიდევისთვის შეიძლება ეს იყოს სასარგებლო, აქ ეს არის ძალიან მთავარი, რომ პროფესიულ ლიტერატურულ კრიტიკას ყოველთვის უჭირდა, ყოველ შემთხვევაში ჩემ შეგნებულ ცხოვრებაში, და ეს ტრადიცია ხო სულ იკარგება სამეცნიერო მუშაობის. ისეთი ავტორების ნამუშევრებია მოქცეული, რომ აი როგორ უნდა იმუშაო ტექსტთან, უბრალოდ ეს არის როგორც სახელმძღვანელო ყველასთვის გამოსადეგი. ლიტერატურული კრიტიკის ჟანრი ადრე იყო ძალიან განვითარებული, ახლა შედარებით ნაკლებად, და ამ ხარვეზე ამოფსებას ცდილობს ეს წიგნი, იმიტომ რომ ის აუცილებლად გამოადგება ყველას, ვისაც აინტერესებს მხატვრული თარგმანი, იქნება ეს მკითხველი თუ იქნება ეს პრაქტიკოსი.